Daily Simple. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელმა დავით დონდუამ სატელეფონო საუბარი გამართა რუსეთის დელეგაციის ხელმძღვანელთან გრიგორი კარასინთან. დავით დონდუას განცხადებით საუბრის დროს ქართულმა მხარემ ღრმა შეშფოთება გამოთქვა რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ გორის რაიონის სოფელ წითელუბანის და ოკუპირებული ახალგორის რაიონის სოფელ ორჭოსანის მიმდებარე ტერიტორიაზე თბილისი-გორის ცენტრალური ავტომაგისტრალის სიახლოვეს ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერების უკანონოდ აღმართვის გამო. რუსეთის ანექსიურ ნაბიჯებს გმობს საგარეო საქმეთა მინისტრიც თამარ ბერუჩაშვილის თქმით, საქართველოს საერთაშორისო საზოგადოების თანადგომისა და კონსოლიდაციის იმედი აქვს. Карасинმა აღნიშნა, რომ ეს ბანერი არ არის ახალი, ეს ადრე იყო დადგმული და შემდეგ ვიღაცებმა ის მოხსნეს და თავიდან დაამონტაჟეს. რაზეც უთხარიო ჩვენი ინფორმაციით, ეს ბანერი იყო გაცილებით უფრო სიღრმეში და ეხლა ახალი ბანერი აღმოჩნდა 300 მეტრით წინწაწეული და ამიტომ მიუახლოვდა ავტომაგისტრალს და ამიტომ მოაქცია ამ ოკუპირებულ ზონაში მილსადენ. დიალოგის რეჟიმში ინტენსიურად მუშაობდა სამინისტრო და ყველა მასალა მიეწოდა ჩვენ საელჩოს მსოფლიოს ყველა დედაქალაქში, სადაც არის საქართველოს წარმომადგენლობა. დღეს ყველა ელჩმა პრაქტიკულად უკვე გამართა შეხვედრა ადგილსამყოფელი ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროებში, უკვე გაოხმაურება გვაქვს სახელმწიფო დეპარტამენტისგან. სოფელ ორჭოსანსა და წითელუბანში საზღვრის აღმნიშვნელი ბანერების აღმართვის ფაქტს პროვოკაციად აფასებს პრემიერ-მინისტრი. მისი განმარტებით მთავრობა არ დაუშვებს არავითარ პროვოკაციას და მაქსიმალურად მშვიდად, მაგრამ პრინციპულად გამოიყენებს ყველა საერთაშორისო ბერკეტს. როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, საქართველოს მთავრობა მაქსიმალურად ფრთხილ და კონსტრუქციულ პოლიტიკას აწარმოებს, მაგრამ ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას არასოდეს შეეგუება. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სტაბილურობა შევნიშნოთ ქვეყანაში. და არც ერთ ძალას არავის არ უნდა მიუწვდეს საშუალება, რომ რაიმე პროვოკაციულ გზით მოახდინონ სიტუაციის დაძაბვა რეგიონში. ეს არის კიდევ ერთხელ შედეგი სწორედ იმ გაუაზრებელ პოლიტიკასა, რომელიც აწარმოა სააკაშვილმა წლების განმავლობაში. ეს არის შედეგი 2008 წლის ომისა, რომელმაც მოგვიტანა ათასობით 25,000-მდე ახალი, ასე ვთქვათ, დევნილი, იძულებით გადაადგილებული პირი, 100-ზე მეტი დაკარგული სოფელი, დამატებით ტერიტორიები დაკარგული. ჩვენ არასოდეს არ შევეგუებით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას და ეს არის ჩვენი პრინციპული მიდგომა, რომელიც არ შეიძლება არასოდეს. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა ორჭოსანში, წითელუბანსა და ხურვალეთში ეგრეთ წოდებული პირობითი საზღვრის აღმნიშვნელი ბანერები უკანონოდ განათავსეს. საოკუპაციო ზოლმა ორჭოსანში 300 მეტრით, წითელუბანი ხურვალეთის ტერიტორიაზე კი დაახლოებით კილომეტრ ნახევრით გადმოიწია. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა ასევე ბაქოს სუბსას მილსადენის გარკვეული სეგმენტი. Billy Simple.